გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს და ამ გაკვეთილის თემა გახლავთ როგორ დაუბეჭდოთ დოკუმენტი, ანუ Excel-ის ფაილი. Პირველ რიგში გეტყვით, რომ სწრაფი ბეჭდვის გამოსაძახებლად გამოიყენეთ ღილაკი Ctrl P და ამ შემთხვევაში თქვენ უკვე გამოგდით პრინტის, ანუ ბეჭდვის ბრძანება. Ბეჭდვისას თქვენ უნდა მიუთითოთ თუ რამდენი ეგზემპლარის ბეჭდვა გინდათ, მაგალითად 5 ეგზემპლარი, აირჩიოთ რომელ პრინტერზე გნებავთ დაბეჭდოთ, ასევე აირჩიოთ თუ რისი დაბეჭდვა გნებავთ. Print active sheet, ანუ ის ფურცელი, რომელზედაც გეხართ, აქტიური შიტი, print entire workbook-ი, ანუ მთლიანად ყველა შიტის დაბეჭდვა გნებავთ, თუ გნებავთ print selection-ი, ანუ მხოლოდ მონიშნული რაც გაქვთ. Ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, print active sheet-ი და განმარტოთ. დავაკვირდეთ, რომ ფანჯრის ბოლოში ჩანს 1-10-ზე, ანუ ნიშნავს, რომ დოკუმენტი არის 10 გვერდიანი. Თქვენ შეგიძლიათ pages ნაწილში მიუთითოთ რამდენ რომლიდან რომელ გვერდამდე გნებავთ დაბეჭდვა, მაგალითად 2-დან 7-მდე და ამ შემთხვევაში დაიბეჭდება 2-დან 7-მდე ფურცლის ჩათვლით. Ასევე არის ბრძანება print one side, print both side. ეს დამოკიდებულია უკვე თქვენ პრინტერი როგორი გაქვთ ოფისში. Ასევე შემდეგ ღილაკი გახლავთ collated or uncollated, ანუ ეს არის ასე ვთქვათ, აკინძული თუ არა აკინძული. არა აკინძულის შემთხვევაში, არჩევის შემთხვევაში, 9-დან 5 ეგზემპლარს ბეჭდავთ, ნიშნავს, რომ პირველი გვერდი დაიბეჭდება 5-ჯერ, მეორე 5-ჯერ, მესამე 5-ჯერ. ხოლო თუ ავირჩევდით collated, ნიშნავს, რომ მთლიანად ყველა გვერდი 1-დან 10-ის ჩათვლით ერთხელ, მერე 1-დან 10-ის ჩათვლით მეორედ, მერე მესამედ, მეოთხედ, მეხუთედ და უკვე იქნებოდა თვითონ აკინძული. ასევე დოკუმენტს აქვს ბრძანება portrait ღილაკი ან landscape. Თუ თქვენ ხედავთ, რომ ეს დოკუმენტი, რომელზეც აქ მუშაობთ, ფაქტობრივად გაიხლიჩა და არის ორნაწილიანი, ანუ სვეტები აქვს ცალკე ერთ გვერდზე და მეორე გვერდებზეც არის დარჩენილი სვეტები, შეიძლება უშუალოდ და მოაგვაროს ბრძანება portrait, ის მაგივრად აღიჭოთ landscape. Და აი ამ შემთხვევაში გადავდივართ და ვნახულობთ, თუმცა მაინც როგორც ხედავთ, რაღაც კონკრეტული მონაცემები, კერძოდ ოჯახური მდგომარეობა და განათლება დაგვრჩა იქითა მხარეს. Ამ შემთხვევაში გვერდის ზომა უნდა ავირჩიოთ A4, რომელიც გავრცელებულია ქართულ რეალობაში და ბრძანება normal merging, სადაც სხვადასხვა ვარიანტის არჩევისას სხვადასხვანაირი მინდვრები გჩებათ დოკუმენტის გარე ნაწილში, ფურცლის გარე ნაწილში. ავირჩიოთ narrow, ყველაზე ვიწრო, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ რაც შეიძლება მეტი ტექსტი მოვატანოთ და როგორც ხედავთ, ოჯახური მდგომარეობა, განათლება უკვე მოექცა და დოკუმენტი გახდა 7 გვერდიანი. ასევე თუ ავირჩევთ ეკრანის მარჯვენა კუთხეში ღილაკს, რომელსაც ქვია merging-ს და მივცემთ იმას, რომ არის, რომელიც თავისუფალია და არის ფუთერისთვის, გამოვიყენებთ ჩვენ ამ შემთხვევაში ტექსტის დასაწერად, კიდევ ავწევთ ზემოთ, უკვე ვნახავთ, რომ უფრო მეტი ტექსტი დაეწერია ჩვენს დოკუმენტში. ასევე შეგვიძლია ავირჩიოთ შემდეგი პარამეტრი, რომელსაც ქვია fit sheet on one page, ანუ მოარგოს მთელი დოკუმენტი და ჩაატიოს ის ყველა მხრიდან ისე, რომ ერთ გვერდზე დაეტიოს. როგორც ხედავთ, დაეტია, თუმცა ის არ არის კითხვადი. ასევე შეიძლება ავირჩიოთ ღილაკი, როდესაც ვირჩევთ fit all columns on one page, ანუ ყველა სვეტი ერთ გვერდზე დაეტიოს, უბრალოდ რამდენი გვერდის დაჭირდება, იმდენი და იყოს შიგნით. და ასევე ბრძანება, როდესაც თქვენ ეტყვით fit all rows, ანუ ყველა სტრიქონი მოათავსე ერთ ფურცელზე, დანარჩენი უკვე ავტომატურ რეჟიმში მასშტაბის პრინციპით შემცირდება. საბოლოო ჯამში დავაჭიროთ ღილაკს პრინტი და ამით ჩვენი დოკუმენტი ამოიბეჭდება. მადლობა ყურადღებისთვის.